პარიზის 2024 წლის ზაფხულის ოლიმპიური თამაშები აქტიურ ეტაპზე გადავიდა, ხოლო სახელმწიფოებმა ოლიმპიური ჯილდოების მოგროვება უკვე დაიწყეს. ამ დროისათვის მედლების შემონათვალში პირველ ადგილს ჩინეთი იკავებს, რომელსაც სხვადასხვა სინჯის 15 მედალი დაუგროვდა, მათ შორის 7 ოქრო. უმაღლესი სინჯის მედლების შემონათვალში ჯერაც მოიკოჭლებს ოლიმპიური თამაშების აბსოლუტური დომინანტი ამერიკის შეერთებული შტატები, მაგრამ ეს ქვეყანა, რომლის ათლეტებმა 26 მედალი მოიპოვეს, ამ დროისათვის რაოდენობრივად ყველას ჯობნის. თავად ეს ფაქტი იმით აიხსნება, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ოლიმპიადაზე ერთ-ერთი ყველაზე დიდი დელეგაციითაა წარმოდგენილი, რომლის შემადგენლობაში 600 სპორტსმენი მოხვდა. ამერიკულ დელეგაციაში არაერთი საინტერესო სპორტსმენია, მათ შორის გარკვეული სპორტის სახეობების უბადლო პროფესიონალები. ამ მხრივ ბევრი ადამიანის ჩამოთვლა შეგვიძლია, მაგრამ ახლა შეგვიძლია კალათბურთელი ლემბრონ ჯეიმსით, ტანმოვარჯიშ სიმონ ბაილსით და მოცურავე კეტი რედეგით შემოვიფარგლოთ. თუმცა საინტერესო ის არის, რომ ამერიკულ დელეგაციაში რამდენიმე მილიარდერის შვილიც მოხვდა, რომლებიც უმეტესწილად პრესტიჟული, შედარებით ძვირად ღირებული სპორტის სახეობებით ინტერესდებიან, მათ შორის ჩოგბურთი და საცხენოსნო სპორტით. დღეს სწორედ ამ ადამიანების შესახებ მოგიყვებით. პირველი ოლიმპიურ თამაშებში ნავთობის მაგნატის და ორი სპორტული კლუბის ბუფალო ბილსის და ბუფალო სეილერსის მფლობელი ტერი პეგულას გალიშვილი ჯესიკა პეგულა ჩაერთვება, რომელიც სხვათა შორის ერთ-ერთი საუკეთესო ჩოგბურთელია პლანეტაზე და ქალთა თანრიგში მე-6 ადგილს იკავებს. 2024 წლის ოლიმპიურ თამაშებში მას ვიხილავთ როგორც წყვილთა თანრიგში, სადაც მისი პარტნიორი მსოფლიოს მეორე ჩოგანი კოკო გაუბია, ასევე ინდივიდუალურ თანრიგში, მაგრამ ამ მიმართულებით ის ოლიმპიადას უკვე გამოედიშა. პეგულა შტამბეში დავიმოთამაშია, რომელმაც კარიერის განმავლობაში საპრიზო თანხები 13.5 მილიონი გამოიმუშავა. ჯესიკას მამის, ტერი პეგულას ქონებას კი ამერიკული ბლუმბერგი საერთოდაც 11 მილიარდ დოლარად აფასებს. ამერიკელი მილიარდელების ოლიმპიელი შვილების ჩამონათვალში სიტი გრუპის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტის ბენ ნავაროს ქალიშვილი ემაც მოხვდა, რომელიც ჯესიკა პეგულას მსგავსად ჩოგბურთის ინდივიდუალურ თანრიგში გამოდიოდა, მაგრამ იგი სამწუხარო დამარცხდა და ოლიმპიურ თამაშებს უკვე გამოეთიშა. ემა ნავარო 23 წლისა და ამ დროისათვის ქალ ჩოგბურთელთა რეიტინგში იგი მე-15 ადგილს იკავებს. სპორტული კარიერის განმავლობაში საპრესო თანხებით მან 2.3 მილიონი დოლარის მოხვედრა შეძლო. მამამისის ქონებას კი ამერიკული ფორბსი 1.5 მილიარდ დოლარად აფასებს. ჩოგბურთის გარდა უმდიდრესი ამერიკელი ბიზნესმენების შვილები საცხენოსო სპორტისაც ინტერესდებიან, რაც გასაგებიც არა, რადგან სპორტის ეს სახეობა, ისევე როგორც გოლფი და ავტოსპორტი, მეტად ძვირიან სიამოვნებად ითვლება, როგორც ეკიპირების ღირებულების, ასევე აუცილებელი ფიზიკური მომზადების და მუდმივი მოგზაურების ხარჯების გამო. საინტერესოა, რომ საცხენოსნო სპორტში რამდენიმე ამერიკელი მილიარდერის შვილი გამოდის, მათ შორის არიან ბლუმბერგის დამფუძნებლისა და ნიუ-იორკის ყოფილი მერის მაიკ ბლუმბერგის ქალიშვილი ჯორჯინა, ასევე ინტუიტის თანადამფუძნებლის სკოტ კუკის ვაჟი კარლი და ასევე მუსიკოს ბრიუს სპრინგსტინის ქალიშვილი ჯესიკა. მაგრამ ზემოხსენებული ათლეტები პარიზის 2024 წლის ზაფხულის ოლიმპიადაზე ვერ მოხვდნენ. თუმცა ამ სპორტსმენებისაგან განსხვავებით ოლიმპიური საცხენოსნო სპორტის ოლიმპიურ ბადეში მოხვდა მაიკროსოფტის დამფუძნებლის ბილ გეიტსის სიძე ნაილ ნასერი, რომელიც ეგვიპტის სახელით გამოდის ამ სპორტში, სხვადასხვა ბილ გეიტსის ქალიშვილი ჯენიფერის გამოდის, მაგრამ ის წლევანდელ ოლიმპიადაზე ვერ მოხვდა. ნასარი გამორჩეული ათლეტია, რომელიც HITS-ის მილიონიან გრამპის სამგზის გამარჯვებულია. ამასთან ის პირველი ცხენოსანია, რომელმაც ლონჟინ მასტერის ორ დისციპლინაში გაიმარჯვა. ისე კი, სადაც ამდენი ვისაუბრეთ მილიარდერების შვილებზე, ის ერთადერთი მილიარდერი ათლეტიც უნდა ვახსენოთ, რომელიც პარიზის 2024 წლის ზაფხულის ოლიმპიურ თამაშებში მონაწილეობს. ეს სპორტსმენი ამერიკის შეერთებული შტატების საკალათბურთო ნაკრების კაპიტანი, ლეგენდარული ლებრონ ჯეიმსია, რომელიც ბევრის აზრით ყველა დროის საუკეთესო კალათბურთელია. ჯეიმსის ოლიმპიური მონაგარი ასე გამოიყურება: 2 ოქრო და 1 ბრინჯაო. ამერიკის შეერთებული შტატების საკალათბურთო ნაკრები წლევანდელი ოლიმპიადის უდიდეს ფავორიტადაა მიჩნეული, ასე რომ მთელი მსოფლიო გუნდისგან უმაღლესი სინჯის მედალს ელოდება. წლევანდელი ოლიმპიადა ლებრონისთვის და მისი თანაგუნდელებისათვის შესანიშნავად დაიწყო და სავარაუდოდ ასეც გაგრძელდება.